ამჟამად ვიმყოფებით ჩეპეს მექანიზატორის მარნეულის სერვისში. აქედან მიმდინარეობს განაწილება სხვადასხვა ფერმერებთან, სხვადასხვა სოფლებში, სხვადასხვა თემებში. ამჟამად ჩვენ ახლა გამგზავრობით სოფელ შულავერში, სადაც მიმდინარეობს სიმინდის საგაზაფხულო თესვა და ადგილზე გადავიღებთ და გავიცნობთ, როგორ მიმდინარეობს საგაზაფხულო თესვების სამუშაოები. ერთი წლით მაქვს აღებული არენდი. ზესუმზირას თესა ორგანიზაცია მექანიზატორის დახმარებით. ისინი სიკეთეს გვიკეთებენ, გვერდში გვიდგანან და გვეხმარებიან ყველანაირად. კულტივირებისა და მოსავლის აღების დროსაც კი. თუ ადრე სხვა ტექნიკით დღეში 4-5 ჰექტარს ვამუშავებდი, ახლა 20 ჰექტარს ვამუშავებ, რაც დიდი შეღავათია. ფერმერისთვის დროსა და ამინდს დიდი მნიშვნელობა აქვს.